და სკოლის დემოკრატ ხალხის სახლებზე იმყოფებიან ვიზიტით შვედეთის მალმოს უნივერსიტეტსა და ავსტრალიის კლინდერის უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ლექტორები და სტუდენტები. ვიზიტის მიზანი არის ადგილზე გაეცნონ უფრო მეტად კონფლიქტზე დაზარალებულ მოსახლეობას შემდგომ, ნახო რა არის ადგილობრივი საჭიროებები, ასევე დაგეგმო უკვე განხორციელდა ერთი შეხვედრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც უფრო ექსპერტებისგან მოისმინეს ამ საკითხზე აზრი. Studies at Malmö University. Мен Карина Вамлинги და მე ვარ პროფესორი მალმოს უნივერსიტეტში კავკასიოლოგიის მიმართულებით. Სამთრიანი სემინარისთვის ვარ დაჩამოსულები, რომელიც ხორციელდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ასევე ყავს სტუდენტები კავკასიოლოგიის მიმართულები და პროფესორები კავკასიოლოგიის მიმართულებით. ასევე ჩვენს პროგრამაში არის მეოთხე კომპონენტი, რომელიც არის ავსტრალიის უნივერსიტეტი, უფრო კონკრეტულად ფლინდერსის, ადელაიდის უნივერსიტეტი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი სემინარი არის ონლაინ. ანუ ცოტა თბილისში, სახელმწიფო უნივერსიტეტში, ფედერალ აუდიტორიაში, ჩართული არის კამერები და ავსტრალიაში ხალხს შეუძლია დიყუროს, ანუ სტუდენტებს დასვან კითხვები, მიიღონ მონაწილეობა დისკუსიებში და ასე შემდეგ.